დასაბრუნებელი ტერიტორიები. ასე ჰქვია გამოფენას, რომელსაც ფოლკლორის ეროვნულმა ცენტრმა უმასპინძლა. ილია ჭკადუას ფოტონამუშევრები საქართველოს ოკუპირებულ თუ ისტორიული ძნელბედობის ჟამს დაკარგულ ტერიტორიებს ეძღვნება. აფხაზეთი, ცხინვალის რეგიონი, ტაო-კლარჯეთი, ტრაბზონი, ლორე, ჰერეთი. ეს ის ადგილებია, სადაც ხელოვანმა უნიკალურ ფოტომასალას მოუყარა თავი. გამოფენას საქველმოქმედო ხასიათს ატარებდა და ნამუშევრების გაყიდვიდან შემოსული თანხა მოხმარდება იმ ძეგლის გამოცემას, რომელიც საქართველოს ისტორიულ ადგილებს გააერთიანებს. Am gamupen ჩვენ დიდები და ერთხელ შევახსენოთ მოქალაქეებს ჩვენი ტკივილი აფხაზეთის სამაჩაბლო. ზოგადად ამ გამოფენის მიზანი და დანიშნულება გახლავს შემდეგში რომ დავაინტერესოთ ადამიანები გამოხატონ მორალური და ფინანსური დახმარება ასე ვთქვათ რომ გამოიცეს წიგნი საქართველოს სახელწოდებით გამთლიანებული საქართველო. მე იმედი მაქვს რომ ადამიანები გამოხატავენ ინტერესს, შემოგვიერთდებიან ამ აღნიშნულ ღონისძიებაზე და თავის კეთილი ნებით ჩაერთვებიან ამ მეტად მამულიშვილურ და პატრიოტულ საქმეში. დღეს რაც ნახე, იცით საოცარი გრძნობა დამეუფლა, რამე თუ ეს ყველაფერი ნანახი მაქვს ცოცხლა. 20-25-30 წლის უკან და ეხლა გამიახდა ის ტკივილი საოცარი გრძნობა, რომელსაც ძველის გახსენება ჰქვია და ახალ ფერებში ძველის ნახვა. მე დიდი მადლობა მინდა უთხრა ვაჭეს ამ საოცარი შრომისათვის, რომელიც დაკავშირებული იყო ალბათ გარკვეულ საფრთხეებთან, გარკვეულ პრობლემებთან, მაგრამ მიუხედავად ამისა დღეს მოგცათ ჩვენ საშუალება არა მარტო აფხაზეთიდან წამოსულ ხალხს, არამედ თბილისელებს კიდევ ერთხელ შევახსენოთ რა მიწა ცხალთან გვაქვს ჩვენ დროებით დაშორების მომენტები.